საქართველოში საშუალო ხელფასის მოცულობა გაიზარდა. ეს ამბავი შევიტყვით რამდენიმე დღის წინ და თავისთავად ამას მოყვა ადამიანების დიდი ნაწილის გაოცება. როგორ, ვის გაიზარდა ხელფასი, ვინ და რანაირად დათვალა და ასე შემდეგ. საქსტატის ანგარიში კი ვკითხულობთ, რომ ქვეყანაში საშუალო ხელფასმა 1256 ლარი შეადგინა. ეს მაჩვენებელი წინა წელთან შედარებით 4.4%-ით არის გაზრდილი. საშუალო ხელფასის მაჩვენებელ საქართველოში სტატისტიკის ეროვნული სამსახური ითვლის. ამ მონაცემის ანგარიშების მეთოდოლოგია საჯარო და ყველასთვის ხელმისაწვდომია, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ ყველასთვის გასაგები ან მისაღები. ჩემთვის მაგალითად რთული თემაა ეს. იმედის დილის სტუმარს ვთხოვთ დახმარებას ამ საკითხში გარკვევაში და მივესალმებით დავით კეშელავას, რომელიც ეკონომიკის საერთაშორისო ინსტიტუტის უფროსი მკვლევარია. დილა მშვიდობის, ბატონო დავით, მობრძანდით, დაბრძანდით და აი ამ რთულ ამბავში ახლა თქვენ უნდა გაგვარკვიოთ და თქვენგან გჭირდება აი ამ რთული ფორმულის, ჩვენი აზრით რთული ფორმულის მარტივი ახსნა. დავიწყოთ თვითონ საშუალო ხელფასის მაჩვენებლით. რა არის ეს? რას ნიშნავს თვითონ? საშუალო ხელფასის მაჩვენებელი რომ გაიზარდა, აი ეს თემა ახსნათ ჯერ. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. მართლაც ორი აქცენტი გააკეთეთ, რომ საშუალო მაჩვენებელზე გვაქვს საუბარი. აქ არ ვეხებით ინდივიდუალურად თითოეული ადამიანის შემოსავალს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საშუალო შემოსავალი მათ შორის მოიცავს არამხოლოდ დაბალი შემოსავლის მქონე ადამიანების შრომის ანაზღაურებას, ასევე მაღალი შემოსავლების მქონე ადამიანების შრომის ანაზღაურებას და საშუალო მაჩვენებელი ხშირად გამოდის ხოლმე მაღალი, თუნდაც მოსახლეობის დიდ ნაწილს შედარებით დაბალი შრომის ანაზღაურება ჰქონდეს. იმის ხარჯზე, რომ რაღაც ნაწილს მოსახლეობისა ძალიან მაღალი შრომის ანაზღაურება აქვს, საშუალო მაჩვენებელი შედარებით მაღალი გამოდის ხოლმე. აი მაგალითად, თუ ადამიანს აქვს 5000 ლარი ხელფასი ერთ ოჯახში, ვთქვათ, მეორეს აქვს 500. აი ამ ოჯახის საშუალო მაჩვენებელი ხელფასის რა გამოდის? აი მარტივად რომ ავიღოთ, აი 4-სულიანი ოჯახი, მაგალითად 4 ადამიანისგან შემდგარი ეკონომიკა. მოდით ახლა ჩვენ დაფასთან გადავინაცვლოთ, იმიტომ რომ იქთან კარგად აღვიხსნით. მე გონი დაგჭირდება, ხო? კი, იმიტომ რომ უფრო გასაგები იქნება ჩვენთვისაც და მაყურებლისთვისაც, ნუ ჩემნაირი მაყურებლისთვისაც, ვინც ზუსტად არ იცის ეს როგორ ხდება. ერთი ოჯახის მაგალითზე, საშუალოდ 4-სულიანი, კი ბატონო, აგვიხსენით როგორ ითვლება საშუალო მაჩვენებელი ხელფასის. Ну წარმოვიდგინოთ 4 ადამიანისგან შემდგარი ოჯახი, რომელიც შეგვიძლია განვაზოგადოთ თელს ეკონომიკაზე, ხომ? თქვათ ოჯახის უფროსის ხელფასი არის 5000. ოჯახის მამაკაცი წევრის, ასე თქვათ, 5000 ლარი. იმიტომ რომ კაცებს მეტი აქვთ ხელფასი, სხვათაშორის 450 ლარით თუ 432 ლარით მეტი, ეს დისკრიმინაციული არსებობს. დანარჩენ ოჯახის წევრებს თქვათ 500 ლარიანი შრომის ანაზღაურება აქვთ, ანუ დანარჩენ სამ წევრს 500 ლარი აქვს შრომის ანაზღაურების სახით. თუ დავთვლით საშუალო ხელფასს ამ 4 ადამიანის, მივიღებთ რომ საშუალო მაჩვენებელი, ნუ ამათი შეკრებით და 4-ზე გაყოფით, საშუალო მაჩვენებელი 1625 ლარია. ანუ ოჯახის საშუალო შრომის ანაზღაურება 1625 ლარია. რატომ არის ესეთი აღქმა საზოგადოების? აი თუ შევეკითხებით მოსახლეობის, ამ შემთხვევაში ოჯახის უდიდეს ნაწილს, რომელსაც 500 ლარი აქვს ანაზღაურება, მათთვის ეს 1625 ლარი შედარებით რაღაც დიდრიცხვი რიცხვია, ხო? დიდრიცხვი ჩანს. Ну, ეს არის საშუალო მაჩვენებლის მახასიათებელი და საინტერესოა, რომ ამ ფრთხილი ინტერპრეტაცია სჭირდება ამ მაჩვენებელს, იმიტომ რომ ზოგჯერ ძალიან ბევრი ინფორმაცია შეიძლება მალავდეს ეს საშუალო მაჩვენებელი. აი მაგალითად, რა? პანდემიის მდგომარეობა, ავიღოთ, მოდით ჰიპოთეტურად დავამძიმოთ ოჯახის მდგომარეობა, აი ამ რა. მოდი სანამ დავამძიმებთ ოჯახის მდგომარეობას, რომელიც რეალურად დამძიმდა, გავთვალოთ ესეთი რაღაც. არსებობს ძალიან ბევრი ოჯახი, სადაც ოჯახის ერთი წევრი მუშაობს, მაგრამ ეს ოჯახები ხვდებიან ამ მაჩვენებელში, ხელფასის საშუალო მაჩვენებელში და იმ ოჯახსაც ითვლება, რომ რაღაცა ანუ რადგან საერთოდ ითვლება, მეტი შემოსავალი აქვს ვიდრე რეალურად, ხო? დიახ, იმიტომ რომ უსამართლო ხომ არ არის ეს? საშუალო მაჩვენებლის დათვლისას მხედველობაში ვიღებთ მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც არის დასაქმებული და იღებს გარკვეულ შემოსავალს. მაგალითად, თუ ოჯახი 4 წევრისგან შედგება და მხოლოდ 1 წევრს აქვს 5000 ლარი შემოსავალი, საშუალო ხელფასი 5000 ლარი იქნება. ოჯახის დანარჩენ წევრებს, რომლებიც არ მუშაობენ, არ ვიღებთ ამ შემთხვევაში მხედველობას. აა, იმათ ზოგადად ხელფასი არ აქვს და საერთოდ ამ სტატისტიკაში ვერ ხვდებიან, ხო? ვერ ხვდებიან. აა, მხოლოდ ის ადამიანები ხვდებიან, ვინც იღებენ შემოსავალს. ანუ რაღაც ისეთი პრინციპია, ხელფასი არ გაქვს, არ არსებობ, ხო? დაახლოებით. ამ ვერ ვიტყვი ამ, ნუ არ არის ამ სტატისტიკის მოდელზეა საუბარი, ხო? ამ ფორმულაში ეგრეა, მაგრამ ამ ფორმულაში, ამ კონკრეტულ მეთოდოლოგიაში ასეა. კარგი, ახლა ეს პანდემიის გათვალისწინებით, რასაც ყვებოდით წეგან, ის ვარიანტი. მოდი დავამდგინოთ მდგომარეობა. წარმოვიდგინოთ, რომ პანდემიის გამო, შეზღუდვების გამო, მაგალითად ტურიზმის
მდგომარეობის გაუარესების გამო, ვთქვათ, ორმა ოჯახის წევრმა დაკარგა სამსახური, მათ საერთოდ არ აქვთ სამსახური, ვთქვათ, 5000 ლარი შემოსავლის მქონე ადამიანის ხელფასი 3800 ლარამდე შემცირდა და მხოლოდ 200 ლარი აქვს შემოსავალი ოჯახის მეორე წევრს, ვისაც 500 ლარი ჰქონდა. საშუალო ხელფასი ამ შემთხვევაში იქნება ამათი ჯამი გაყოფილი 2-ზე, ანუ 2000 ლარი. აჰა, გასაგები. ან წარმოიდგინეთ, საშუალო მაჩვენებელი გაუმჯობესდა მნიშვნელოვნად წინა პერიოდთან შედარებით, მიუხედავად იმისა, რომ რეალურად ძალიან დამძიმდა ეკონომიკური მდგომარეობა. კარგი, დავრუნდეთ მაშინ თუ აქ მოვრჩით და მითხარით, რამდენად სამართლიანია თქვენი აზრით ეს ფორმულა, იმიტომ რომ რაღაცა ვერ გამოდის, ხო? კარგად. საშუალო არითმეტიკული თროცა ითვლება, ვიღაცას ვისაც ძალიან დაბალი შემოსავალი. რეალურად ასახავს ზოგადად მათემატიკას, გასაგებია ელემენტარულ მათემატიკას. საშუალო სიმაღლეც ასე ითვლება და უშვა და ასე შემდეგ, მაგრამ რამდენად რეალურად გვაძლევს ეს სურათს ქვეყნისას? ხო, ერთი ეს არის. სახელმწიფოს ეს მაჩვენებელი რას აჩვენებს, რას აძლევს? სახელმწიფომ ეს მაჩვენებელი განყენებულად არავითარ შემთხვევაში არ უნდა განიხილოს, უნდა განიხილოს სხვა მაჩვენებლებთან ერთად. მაგალითად, ჩვენთვის ეს საშუალო ანაზღაურება მხოლოდ კი არ არის მნიშვნელოვანი, ანაზღაურების განაწილება მნიშვნელოვანი. მაგალითად, ღარიბი მოსახლეობის ანაზღაურება როგორია, შედარებით დიდარი მოსახლეობის ანაზღაურება როგორია, სხვადასხვა სექტორებში როგორია შრომის ანაზღაურება, გენდერულ ჯგუფებში როგორია შრომის ანაზღაურება და ასე შემდეგ. ანუ უფრო კომპლექსური ანალიზი არის საჭირო, რომელიც უფრო კარგ სურათს მოგცემ და მხოლოდ ამ ერთ რიცხვზე დაყრდნობით რაღაც დასკვნების გაკეთება, აი ხა მაგალითის მოვიყვანეთ, რომ შეიძლება ძალიან სერიოზული, ხო, არასწორი დასკვნები გამოვიდეს. სხვა მოდელი თუ არსებობს, დაუშვათ მსოფლიოს სხვა ქვეყნებში, რითაც ითვლიან იმას, რასაც ჩვენ ვთვლით ასეთნაირად? Ну, ზოგადად ორი მიმართულება არსებობს აი ამ საშუალო ანაზღაურების დათვლის. ერთი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ, არის რომ ვეკითხებით საწარმოებს და ორგანიზაციებს მათ მიერ დასაქმებული ადამიანების შრომის ანაზღაურების შესახებ და შემდგომში ვითვლით საშუალო მაჩვენებელს აქედან ამაზე დააყრდნობით. მეორე მიდგომა არის რომ ინდივიდებს გამოკითხვის დროს ინდივიდებს ვკითხოთ თავიანთი შრომის ანაზღაურების შესახებ და მივიღოთ ინფორმაცია. ორივეს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარე. აი მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში, როდესაც ამას ბიზნესებს ვეკითხებით, ინფორმაციას ვიღებ მხოლოდ დაქირავებით დასაქმებული ადამიანების შრომის ანაზღაურების შესახებ. მაშადამე თუ ვინმე არის თვით დასაქმებული, ანუ ვინმეს დაქვემდებარებაში კი არ არის, თვითონ ეწევა საქმიანობას, აი მაგალითად თუ ავიღებ ტაქსის ძღოლების ნაწილს, ვინც ტაქსის კომპანიებთან არ თანამშრომლობს. ბაზრობაზე დასაქმებულ ადამიანებს, რეპეტიტორებს და ასე შემდეგ, ისინი მიღმა არიან ამ სტატისტიკის, მათი გათვალისწინება სამწუხაროდ, მათი შემოსავლის გათვალისწინება სამწუხაროდ ვერ ხდება. ამას ხო ძალიან ბევრი ყავს ასეთი თვითდასაქმებული და ანუ რეალური სურათი გვაქვს საერთოდ? ნიშნავს ნაკლებად ასეთი. ერთი შეკითხვა მაქვს, რა ჩვენ გვაქვს მონაცემი, რომლის მიხედვითაც ვიგებთ, რომ გასულ წელთან შედარებით საშუალო ხელფასის ოდენობა გაიზარდა 4.4%. ეს მაჩვენებელი დაფუძნებულია გამდიდრებაზე, ანუ შემოსავლის მომატებაზე ხელფასის სახით, თუ უბრალოდ თქვენ რა მაგალითის მოგვიყვანეთ, რომ პანდემიის დროს ვიღაცამ სამსახური დაკარგა და ანუ 4 ხელფასის მაგივრად 3 ხელფასი ავიღეთ და ის გავყავით საშუალო შემოსავლად. ეს კომპონენტია თუ უბრალოდ შემოსავალი და ხელფასი გაიზარდა ამ ადამიანებს? ეს 4.4% რას გვეუბნება? ორივე არის იდეაში, ორივე გარკვეული დოზით მოქმედებს და ჩვენ შეგვიძლია აი სექტორების მიხედვით რომ ჩავშალოთ, ხო, რაღაც ინფორმაციას უკვე, უფრო მეტ ინფორმაციას უკვე მივიღებთ. აი მაგალითად, თუ ავიღებთ სექტორებს, რომელსაც ყველაზე მეტად შეეხოთ პანდემია, ტურიზმთან დაკავშირებულ სექტორებს, ხო, გართობის, რესტორნების და შემდეგ სექტორებს, სამომსახურეობო, ავტომობილი, ტაქსი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი მათგანი აი ამ სექტორების დიდი ნაწილი საშუალო შემოსავალი ამ მაჩვენებლითაც შემცირებული, მაგრამ თავის მხრივ არის სხვა სექტორები, სადაც გაზრდილია წინა პერიოდთან შედარებით. ხო, აი ჯანდაცვა, ისეთი სექტორები, რომელსაც შეიძლება უფრო ნაკლებად შეეხო პანდემია ვიდრე სხვა სექტორებს. ამიტომ მაღაზიები, მაგალითად, საკვები პროდუქტების მაღაზიები. მათ შორის დიახ, ანუ გადაფარვა ხდება გარკვეულ წილად აი ამ. ანუ აი მაგალითად სამშენებლო ბიზნესში დასაქმებულებს, სამშენებლო ბიზნესი ლამაზად კი ჟღერს, მაგრამ რეალურად იმ მუშებს, ხელოსნებს, რომლებიც იქ მუშაობენ, არ აქვთ ხო მაღალი ხელფასი. მაგრამ მათი ხელფასის საშუალო მაჩვენებელიც რაღაცა ისეთი რიცხვი გამოდის, ცოტა არარეალური. შეიძლება მე
მე დილეტანტური კითხვები დაგისვათ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ამას მოეკიდებით მოთმინებით და აი რომ აგვიხსნათ რამაინც. ძნელია დეტალები. სამშენებლო სექტორის შემთხვევაში აქ იგულისხმება არა მხოლოდ მუშების შემოსავალი, იგულისხმება ყველა იმ ადამიანის შემოსავალი, რომელიც დაკავშირებული არის სამშენებლო დეველოპერულ სივრცეზე. ანუ მე მგონი მაინც არასამართლიან დათვლამდე მივდივართ. შეიძლება ვცდები, მაგრამ ეხა იმ ბიზნესის მფლობელის და მუშის შემოსავალი ერთიანობაში საშუალო არითმეტიკული რო გამოდის აქედან, რანაირად გამოვა სამართლიანი რიცხვი? არა, ნახე რა ხდება. ძალიან ითმენს ადამიანი, მე მგონი. არა, საინტერესოა, ბუნებრივია ეს მიმართულება. ტენდენცია როგორია? ზოგადად თქვენ ხა ამ სტატისტიკას აწარმოებთ, ბუნებრივია და ისიც კარგად იცით, როცა შლით მე ამ სტატისტიკურ მონაცემებს, ეს 4.4 დიდწილად არის სეკვესტრიდან გამოსული თუ შემოსავლიდან მომატებული. ტენდენცია როგორია საქართველოში, ზოგადად ხელფასის ზრდის? არის ეს მიმართულება განვითარებადი? საშუალო ხელფასი ფაქტია, რომ იზრდება, ხო, მაჩვენებელს ვაკვირდებით და იზრდება. მაგრამ თუ ჩავხედავთ დასაქმების სტატისტიკას, ნახავთ, რომ აი აქ თვალ კარგად არ გვაქვს საქმე. მათ შორის დასაქმებული ადამიანების რაოდენობა შემცირებულია, ბუნებრივია, პანდემიის პირობებში. ასევე გაზრდილია უმუშევარი ადამიანების რაოდენობა, ასევე გაზრდილია იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც საერთოდ გავიდა სამუშაო ძალის მიღმა, ანუ უკვე აღარ ეძებს სამსახურს რაღაც მიზეზების გამო. მაგალითად იმედი დაკარგა, რომ სამსახურს იშოვის ამ პანდემიის პირობებში. ამ ადამიანთა რაოდენობაც არის გაზრდილი. ამიტომ ის თეორია, რომ შეიძლება საშუალო მაჩვენებლის ზრდაზე მოქმედებდეს ისიც, რომ ბევრი ადამიანისაც შეიძლება შედარებით დაბალი შემოსავალი ჰქონდა, საერთოდ სამუშაოს გარეშე დარჩა, შეიძლება ვთქვათ, რომ გარკვეულწილად ვალიდურია. ანუ ამ ეტაპზე ეს გაზრდილი მაჩვენებელი, ხო, 1256 ლარი, ეს რამე პოზიტიურ ნიშანს არ გვაძლევს, ხო, როგორც ჩანს? არ უნდა დაგვაბნიოს და მოგვატყუოს ამ სტატისტიკამ, ფლად კარგად მდგომარეობა რა თქმა უნდა არ არის. ხო, აი ამიტომ გაჩნდა უსამართლობის განცდა ადამიანებში, რომ რატო გვიწერენ ამას, როცა ჩვენ ცუდად ვართ. ხო, ახლა ჩვენ ცხვნით. ხო, კარგი. და ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი, რომელსაც შეგვიძლია დავაკვირდეს, მაგრამ როდესაც მის ინტერპრეტაციას ვაკეთებ, ყოველთვის უნდა გქონდეს მხედველობაში რა ინდიკატორზე ვსაუბრობთ. აი ის ნიუანსები უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს არის საშუალო მაჩვენებელი და განაწილების შესახებ ინფორმაციას ვერ გვაწვდის, ის რომ სექტორების მიხედვით ეს განსხვავებულია, ის რომ აქ მხოლოდ დაქირავები დასაქმებულები გვაქვს და თვით დასაქმებულთა ვის ხარჯზე გაიზარდა ეს რიცხვები, რის ხარჯზე, ხო, რა ცვლილებების ხარჯზე გაიზარდა, რას თქვენ ახსენეთ, ხო, ეს რომ განმარტება უნდა ქონდეს. უნდა ქონდეს აუცილებლად. ხო, რიგ შემთხვევაში ვიღაცამ რომ სამსახური დაკარგა, იმის ხარჯზეც გაიზარდა. ხო, შეიძლება. საშუალო მაჩვენებელი. შეიძლება. თქვენ ახლა გვიხსნით იმას, ბატონ დავით, რაც გვაქვს და რა ფორმულითაც ვანგარიშობთ. აი თქვენი აზრი, თქვენ ხართ მკვლევარი ამ საკითხის. უნდა შეიცვალოს თუ არა ის ფორმულა, რომლითაც ხელმძღვანელობთ ახლა? ფორმულაშია პრობლემა თუ იმაში, რომ ჩვენ სათანადოდ არ, ანუ სხვა რაღაცეებსაც არ ვითვალისწინებთ, სხვა კომპონენტებს, რომ ყველაფერი უფრო გასაგები იყოს და მისაღები ადამიანებისთვის, როდესაც იგებენ, რომ 53 ლარით გაიზარდა საშუალო მაჩვენებელი და ამაზე სამართლიანი აღშფოთება ეწყება? ანუ ფორმულა შესაძლებელი თუ პრინციპები, ხო, მიდგომა? ფორმულა შესაძლებელი არ არის, შესაძლებელი არის ამ ფორმულის ახსნა და ინტერპრეტაციის ნაწილი და ნუ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რაც ჩვენს ქვეყანაში არის, არის ზოგადად ინფორმაციის და აღრიცხვის პრობლემა. ნუ ამ ინფორმაცია ჩვენ ვიღებთ ბიზნესებისგან, მაგრამ ჩვენ თუ გვექნებოდა უფრო დეტალური ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ვინ არიან დასაქმებულები, როგორია მათი მახასიათებლები, როგორია მათი შემოსავალი და ასე შემდეგ, უფრო უკეთესი სურათი გვექნებოდა, უფრო უკეთეს ანალიზსაც შემოგთავაზებთ. აი განვითარებულ ქვეყნებში მაგალითად, ნუ განსაკუთრებით ისეთ ქვეყნებში, სადაც უმუშევრების შემწეობებს გასცემენ ხოლმე, გაცილებით უფრო დეტალური სტატისტიკა აქვთ მათ შორის დასაქმებულ ადამიანებზე და მათ შორის იმ ადამიანებზე, ვინც არ არის დასაქმებული და ეძებს სამსახურს. და ჩვენ შემთხვევაში თუნდაც აი ეს ჩრდილოვანი ეკონომიკა ერთგვარი, რომელსაც საერთოდ ვერ ვაკვირდებით, იმიტომ რომ არ არიან ოფიციალურად დარეგისტრებულნი, საკმაოდ დიდი წილი აქვს და ეს ამახინჯებს, რა თქმა უნდა, იმ სტატისტიკურ მონაცემებს, რაც გვაქვს. აი მაყურებელი გწერს, დამიან გარეშე 5 წევრიან ოჯახში, როცა ერთი მუშაობს და ისიც 700 ლარს იღებს, თვიური შემოსავალი რამდენია, როგორ ანგარიშობენო? მე როგორც გავიგე 700 გამოდის. 700 გამოვა, მხოლოდ, ხო, 700 გამოვა. კარგი, მინდა უცებად კითხოთ, აი მიმდინარე წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ქალების ანაზღაურებას, მამაკაცების ანაზღაურება 450 ლარით აღემატება. ეს რატომ ხდება? ანუ რამე ფორმულა აქაც თუ უფრო მარტივად ბრჭყალებშია საქმე და უბრალოდ დისკრიმინაცია?
ну идеяში ფორმულა უფრო ნაკლებად არის და რთულია ვთქვა რომ дискრიმინაცია, იმიტომ რომ აქ ეს უფრო კომპლექსური საკითხია. Ну შეგვიძლია. Ის ყარა კომპლექსური. ეს კიდევ უფრო იმაზე კომპლექსური საკითხია. ხო, აი რატო თუ შესაძლებელია რომ აგვი. ზოგადად ხალის და მამაკაცის ხელფასებს შორის სხვაობა ვერ აღიქმება თავიდან ბოლომდე дискრიმინაციით, იმიტომ რომ ამას შეიძლება სხვა ფაქტორებიც განაპირობებდნენ, რა თქმა უნდა дискრიმინაციის კომპონენტიც იქნება მათ შორის, თუმცა უნდა შევხედოთ ეს ადამიანები სად არიან და საქმებულნი, როგორია მათი კვალიფიკაცია და ასე შემდეგ და ამის შემდგომ შეგვიძლია გამოვყოთ дискრიმინაციის კომპონენტი. ანუ ეს არის უბრალოდ ხელფასებს შორის სხვაობა, რომელსაც შეიძლება ბევრი რამე იწოვდეს, მათ შორის შეიძლება სამუშაო დროის ნაკლებობაც იყოს. სამუშაო დროის ნაკლებობა შეიძლება ის იწოვდეს თუ რომელ სექტორებში არიან ძირითადად ქალები დასაქმებული და რომელში როგორი ანაზღაურება იმ სექტორებში და ასე შემდეგ. ისე ჩემას გაგიმხელთ, აი არ მჯერა რომ საქართველოსში კი არა დედამიწაზე სადმე дискриминациის კომპონენტის გათვალისწინებით იხდიდეს ვინმე ხელფას. თუ თანამშრომელი კარგად მუშაობს, რა მნიშვნელობა აქვს მამაკაცია თუ ქალბატონია? აი ამას ვერ ხვდები. ამაზე თან შეგვიძლია დავა და მე დაგამარცხებ ამ დავაში მინდა გითხრა, გადაცემის მერე იყოს. ვერ წარმომიდგენია, რატო შეიძლება ეგეთი რაღაცა ვინმეს მოუვიდეს. ძალიან ბევრი კვლევა აჩვენებს, რომ რეალურად дискриминаციის აუხსნელი კომპონენტი მართლაც არსებობს საქართველოსშიც და სხვა ქვეყნებშიც. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონ დავით, პრინციპში ნათელი მოეფინა, თუმცა ის სამართლიანობასთან დაკავშირებით ხო ჩვენ ამას ამბობთ, ვერ დავადგენთ და ვერ გადავწყვეთ, თუმცა სიცხადე შევიტანეთ, რა როგორ ითვლება. ხო, ჩემთვის ხო შეიძლება მჯეროდეს რომ უსამართლო დათვლა. მე ვთანხმები მაგ უსამართლობაში. კარგი, დავით კეშელავა იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც ეკონომიკის საერთაშორისო ინსტიტუტის უფროსი მკვლევარია. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა.